გამარჯობა ბო. აუგარდიოს. ის იმ დღეს ვიყავი მოსული რა. ბოტასი ვიყიდე რა და უბრალოდ რა მაინტერესებს იცი? შეცვამინდა რა, პრობლემა ხო მანახია. პრობლემა ხო არ არის. არა, თმაო, რა პრობლემაა? ერთ ანუ ერთი გავიზომე რა, ერთი ზუსტად მქონდა, კარგად მაჯდა, ანუ მითხარი რომ სარჩო სამოიღეფო და შეიძლება ცოტას მიჭერდასავით, მაგრამ მეორე რაღაც ცოტა დიდი მომივიდა და რომ შემიცვალო რა. ეს რა? ანუ ეს რა? არა ძმაო, შენთან არა ბრო, ეს ჩემთან რა გიყიდია ესე. აი დიდი მაქვს, აშკარა დიდი მაქვს, ნახე. არა ძმაო, რას მეშლებ, ხوار მოგატყუებ ამ ხელაკაცს. კი დიდი და ამას გაგატანდი ერთი ესეთი, ერთი ესეთი? აი ის ვინაა თქვენ მენეჯერი ან ვინ არის ვაფშე? ასული არის და მოვალო. გამარჯობა ჩემო ძმაო, გამარჯობა. აი ეს ერთი პატარა მომივიდა ჩემი ძმა და მეორე არის დიდია რა, აშკარა დიდია რა და ან გამომიცვალეთ ან ავი რა. აქ ვიყიდე ერთი ჩამოდიოდი. არა ძმაო, შენქა ვიყიდე უეჭველი, ნუ მითხარი 41-ა და არის 192. არა ბრა, რა თქმა უნდა. გამარჯობა. ბოდიში, რაღაც დახმარე მომჭირდება, ავი რა, მიმიწოს საგარტო. უბრალოდ მარტო ვერ ვაკეთებ რა ჩემი ძმა და ბოდიში რა, აგე მანქანას არ მოხვიდე რა. კაროჩე, ამას ეხა რამდენიანი კლუჩი უნდა ამას ავარაუდოთ? ამას დაჭირდება სადღაც გონი 12-იანი, ხო? რაკენ იცი? მაგის შენ აი ეს ცოტა ძიმეთ ნენელა გამოქაჩე. მოიცე უკნიდან გავხსნი მე რა კლაპა. ხო, კლაპანს გავხსნი რა მე რა. ადანა? რასაკეთ ნო? ჩემი მანქანაა ძმაო, რასაკეთ? აუ, რა მოხდა? კაცო, ბიჭო, ჩემი მანქანაა. აი, რაკეთებ? კაცმა მთხოვა რომ აგერო ეს ფარ. ისე ფარშეჩალიჩო, ბიჭო. მე არ თხოვე, ძმაო, შენ თვითონ ვისხარი. კაცო, მე кайფები ძმაო, აგერ ფარი მომახსნევინო, მე. კაიფები ძმაო. კლუჩიო 12-იანი უნდაო და რაღაც. ციდან და მოხსნა ფარიო, მე რაშუაშიო. ვის ფარში? მე, ძმაო, ჩემი მანქანაა. არა, ძმაო, შენ მითხარი, ძმაო, რომ ფარიო, ჩემ ისო მანქანა ჩემიო და ფარს მომახსნევინებ თუ არაო? არა, ძმაო, მე არ მიხსნას ეგეთი რა. შენ არ გამაჩერე ძმაო? გამაჩერე და მიხარო. ხარიო, მომახსენიო ძმაო, მარტო ვარ. ვისი მანქანაა? ბატონო, ჩემი მანქანაა და რასაკეთებ? აუ, კაცმა მთხოვა რა გემო. მე რა ვთქვი? კაცმა მთხოვა მომეხმარეო და რა ვიცი მე. აუ, მე რა მომეხმარეო ჩემი მანქანა და ფარს მიხსნით ბიჭო? არა ძმაო, მე რა შუაში ვარ, კაცმა მთხოვა მომეხმარე. ამა მე რა შუაში ვარ, შენ ხარ მომეხმარე. არ მოხედი ძმაო, დაგერ ფარიო რაღაცა და მანქანა ძმაო, გეკითხები და რასაკეთე? მომეხმარი ფარი უნდა მოგცნაო შენ რა. ვის ფარი? შენი მანქანა. მე რა შუაში? აი რას მე кайფები ძმაო, თუ რა არ? შენ რა გამაჩერე იმას მეთემი მომახსნელი ფარი. რა მოგახსნეინეო ძმაო, მითხარი რომ ის მეთქი ფარიო ის არ მინთებსო, ხან უფარო თუ გავიარო. თხოვე, აგერ მივდიოდი მეჩქარებოდა ძმაო. ხო. შენ არ მიხარ ჩემი მანქანაო, ჯერ. რა ჩემი მანქანაო, ესე მოვდიოდი, ნო, შენ ხო დაუმარჯოსო და მაგ ფარიო მომეხმარეო, ძმაო, მომახსნევინეო. რა ბავშვები ვიქცე? რას უბერა, ძმაო, გეუნები, ხა მივდიოდი, ჩემს მეჩქარებოდა და ფარი მომახსნევინეო. მანქანის ბატო, თავარი არის ძმობა და გაგება, გაგე. რაღაც დახმარება მჭირდება, ბოდიში. თუ შემილია დაგეხმარება. კი, ძმაო, აი ბოდიში რა, აი განახი ფრა თან რა. აი ძმა, კაროჩე, ქვიყავი რა, დასავლეთში ვიყავი რა და ჩა ბავშვიჯ და რა თავიდან რა და მე არ ვიცი ბაბუა დაჯდა თუ კაროჩე არ ვიცი ხო თამას ამეშკოლობა რა წავიდა რა და მიარწა ბჭო იმას უკვე სტოლბას დაეჯახა რა ნახე არც რას უგავს ხვირი ნახე ხო ჩა პროსტა ეხა რაღაცა უნდა გთხოვ რა ეხა ახალგაზრდა ბიჭი ხარ გენაც ვარ მეც ახალგაზრდა ვარ აი ეხა ხო ხედავ რა სიტუაციაშია პროსტა ამას რამდენში მომიგვარებ და გამიკეთე ბიჭო არა ბიჭო პლასმას დედა დავაკეთე ეს პრობლემა არა ვერ გავიკე რა ვიკე რომ მე უნდა გავაკეთო ეს მანქანა ბიჭო არა ფულზე თუ იმას ფიქრობ რომ ფულის პრობლემა ფულის ბა ფულის რაშუაში ვარ პირველად ხარ ვაფშე მანქანებს საერთოდ პირველ რიგში რა მანქანა უნდა გაგიკეთო როგორი ხა იმას სპარტაკი მითხრა რომ კაროჩე ოქროს ხელები გქონდა პროს პარტაკი ეფს მებაზრები ეს თვით მოიცავე ჩემი არა ძმა ხა მე საჩხუბრად და რამე კი არ მოსულა პროსტა ადამიანურად გეუნები ძმაო ფულზე პრობლემა არ არის პროსტა გამეხმარე ძმაო ერთი რაში ერთი წუთი მომისმინე მომი რამდენს ლაპარაკო გიხსნი რა ხო ვაფშე პრიჭო რაშუაშო მანქანის გაკეთება ჩემი და ვაფშე არ ვიცი ძმაო რა მანქანის გაკეთება ვინა სპარტაკი შენ დაიწყე თავი და პროსტა მინდა რომ სახში ვანახო რომ დაწყებული მაქვს საქმე რა მომისმინე ძმაო
გეუნები რომ ვაფშე მანქანების აზზე არა ვარ, რა მალი არის, რა მანქანის აზზე ელექტროობა და რაღაცა მაგებს მე გავაკეთებს, ნუ აპაგრიშკაცო, პროსტა ჟესტი გამიკეთე შენ. რაღაცი ხარ, შენ ვაფშე რა შუაში ვარ, ბაო რა მანქანა გაგიკეთე ხარ, რატომ ებაზე ეს თუ ხარ რაღაცა. ბიჭო, ჟესტი გამიკეთე მეთქი. რა ჟესტი გაგიკეთო, არ ვიცი ვაფშე მანქანა, ვაფშე პირულად უყურებ რომ ესე დაკრო. ბიჭო, თუ ეხა ისე მიყურებ რომ ფურს არ გადავიხდი, არ გადახტელის და ხან მე გეუბნები ძმაო, რომ ფურს მოგცემ ძმაო. რა ფულის არ გადამხდელი ბიჭო, ერთსაც არ გესმის ასგებაძები რომ მანქანა ფული რა ფული ფული ვაფშე რა შუაში. მომის კარგი, მაშ კარგი. ბატონო დავით, აი ცნობილი მხატვრის ნახატი, ლეონარდო და არინჩის ნახატი დაჭრილი ლეღვი. თქვენ მოგწონთ ეს ნახატი? ლეონარდო და ვინჩი იყო გენიოსი ამ სიტყვის სრული და აკადემიური და ძალიან მაღალი გაგებით. ის მოღვაწეობდა იტალიაში და ის მოღვაწეობა ეკუთვნის აღორძინების ეპოქის უდიდეს სტანდარტს. აიდია ციორა ჩიტო უარს ნუმეტყვი, აი ორი ციტი ხო მარა ციორა ჩიტო უარს ნუმეტყვის ქართული სინამდვილეა. დიახ, ეს მე გავაიგიო, დიახ. ჩვენ ლეონარდო და ვინჩის წარმოსახვაში რა იყო იმ დროს, როცა ეს აი აი გარის შეიძლებოდა თუ არა დაჭრილიყო ლეღვი? დიახ, აი აი რამდენად იყო შესაძლებელი ლეღვის დაჭრა? აი ზუსტად მაგას დაჭრა. დიახ, მაგას ეს არის ლეონარდო და ვინჩის ფილოსოფიური თვალსაჩინო და მისი ჰიპოთეზა. დიდი აი უნდა ჩაგიშიკოს ძალიან ძინვალი ადამიანი. მე არაფერი არა ვარ, მაგრამ ვარ ხელოვნებად მსოფლიო. ძალიან კარგი და აი ბოდიში ლეონარდო და ვინჩი და ლადო გუდიაშვილი. რომელსაც ერთ ნახატში აქვს გავლენა. ბოდიში აი ხა ვისაც გეკეთე. მურეშ სურმაინძე, სურმაინძე უძლიერესი მხატვარი, ახალგაზრდა მხატვარია ფაქტიურად. ავთანდილ სურმაინძეს ნახატი. არაფერი. აი ფაქტიურად აქაც მიმბაძველია ესე რომ არაფერი არ ხატია, რამდენი არაფერშიც არის რაღაცა მარცვალი ჩადები. ბოდიში ეს არაფრის მარცვალი ამოვიკითხოთ. ცოტა დამაბნეველია. არ არის დამაბნეველი. დიახ, აი ზუსტად ადამიანის ფსიქოლოგია შეიძლება დამოიწოს ანატომიიდან, არა მისი სხეულის ნაწილებიდან. აი ასე აი რა არის თვითონ ხო შეიძლება და ორი დუნდული რო გამოიტანა ნახატს ორი დუნდული. რო ყოფილიყო დაჯდომი, ჩაჯდომი, ხო ვერ დავჯდებოდი. კაი ხარ. ესე იგი ჩათვალა, მე ვარ უნდა დავჯდეთ, არა? დიდი მოდი თქვენ კონსერტზე და მოდი ესე უნდა დავჯდეთ. არა, ხო ჩათვალა უფალმა ის რო უნდა დავჯდეთ. ესე იგი დაარქვა მას თავისი სახელი, რა ქვია იმას? საჯდომი. საჯი ერთმეულა რა, ფრთილი. გამარჯობათ, მოგესალმებით, თქვენი სახელი? გამარჯობა ნიკოლოზი. გამარჯობა ნიკოლოზის, ორივე ერთად ჯერ გამარჯობა და მერე ნიკოლოზი. არა, გამარჯობა გვარი. აი, ხარეთ, დიდი მადლობა. რამდენ პროცენტს მოიხმარს ადამიანი, ტვინის რამდენ პროცენტს მოიხმარს ადამიანი და კონკრეტულად თქვენ რამდენს მოიხმართ, რას ფიქრობთ? იცით რა არის? ბოდიში ორ წამ. მოდი რა ვქნათ, იცი? ჩვენ მეტი დამაჯერებლობისათვის მაყურებელმაც რომ გაიგოს ეს ამბავი, ეს ჩვენი რედაქტორი თუ დეტექტორი თუ როგორც ქვია, აი დააფიქსირებს ამ ყველაფერს. ცოტა ახლოს ჩამოიტანეთ კადრი. დიახ. ისე და ისე მოგესალმებით. რამდენ პროცენტს მოიხმართ თქვენ ტვინის, რამდენ პროცენტს მოიხმართ? მე როგორც ვიცი, ადამიანი მოიხმარს ტვინის დაახლოებით 4% და მე პირადად მოიხმარ ალბათ 5-მდე თუ ესე დავძლიეს. აი, ძალიან კარგი, ახლა ჩვენი დეტექტორი აჩვენებს, სავარაუდოდ თქვენ მართლაც 5-მდე მოიხმართ და რაში იყენებთ? არ ვიცი, ძირთადად მათემატიკის დავალებას რო ავწერ და რო ვიტყუები მაგალითად, აი მაგაშიც ალბათ. ანუ ტყუილის კარგად ამო მეტი დამაჯერებლობისათვის ამო და ამ 5% რამეში, სხვა რამეში ხომარ იყენებთ? ჰა, ცუღლუტო. არა, არა, სულ სერიოზულად გეუბნები. არა, არ მგონია, იცით, არ მგონია. აა, კარგად დაფიქრდი. გოგოები თუ გიყვართ, რა თქმა უნდა გიყვართ. იყენებთ თუ არა 5% გოგოებთან მიმართებაში ურთიერთობაში? აა, დიახ, ვცდილობ ყოველ შემთხვევაში და ვიყენებ ალბათ. არის წინ კი, კი. აა, ძალიან კარგი. დიდი მადლობა, მაშ კარგად დამდებოდეთ. შეუბერეთ და გამოიყენეთ ხანი 5%. კარგად. დღეს აი ესე უცნაურად ვიცინე ძალიან მეური ხელების ქნევით, ცუდა სამგავრო მინდა გიქ